1000 წლეულის მარათონი და ტრადიციული მიძღვნა სკოლის მარათონი. 1000 წლეულის მარათონი წელს მეორედ ტარდება. 3 კილომეტრიანი დისტანცია ლისის ტბის გარშემო. დაახლოებით 15 წუთში ვირბინეთ, 15 წუთამდე დროში და მერე 6 კილომეტრიან თრეილსაც შეუერთდით რამდენიმე მასწავლებელი და ბავშვებიც გასამხნევებლად და ისიც დავფარეთ სულ 9 კილომეტრი. ცოტა ხანში დაიწყება დაჯილდოების ცერემონიალი და მიძღვნა ამ ჩემს მარათონს, რა თქმა უნდა, ბავშვებს ვუძღვნი. პირველ რიგში ყველას, ვინც აქ დარბოდა მარათონზე, ვინც გამამხნევებლები მოხატა, ვისაც სირბილი უყვარს, ყველას, ვინც წელს სკოლა დაამთავრა, ყველას, ვინც წელს სკოლაში შევა, ყველა ვინც სწავლობს, ვინც აზროვნებს, ვინც დარბის თუ სპორტს გულწრფელად მისდევს და კიდევ დიუშენის ატროფიის მქონე ბავშვებს. მალე წამალს ვუსურვებ სპორტს, სირბილს და ბედნიერებას. გაიქეცი ლიპარე, გაიქეცი.